თავდაცვის სამინისტროს ძველი კადრები უბრუნდებიან უწყებიდან დათხოვნილთა სამხედროებმა სამინისტროში დაბრუნების სურვილი გამოთქვეს უწყებას უკვე მიმართა 3323 პირმა მათ შორის არის 453 უფროსი ოფიცერი 409 უმცროსი ოფიცერი 1976 კაპრალი და სერჟანტი და 495 სამოქალაქო პირი დღევანდელი მდგომარეობით მიღებული განცხადებებიდან 435 სამხედრო და სამოქალაქო პირი უკვე აღდგენილია ხოლო 500-მდე პირი დანიშნვის პროცედურებს გადის მიღებულ განცხადებებს გაერთიანებულ შტაბში შექმნილი სპეციალური სამუშაო ჯგუფი განიხილავს.